საქართველოს პრეზიდენტმა მომღერალი ქეთი მელუა ღირსების ორდენით დააჯილდოვა. ქეთი მელუას ჯილდო თბილისის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრში გამართული კონცერტის შემდეგ პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსმა გადასცა თბილისის ზაქარე ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრში ქეთი მელუასა და გორის ქალთა გუნდის ევროპული ტურნეს დასკვნითი კონცერტი გაიმართა. ქეთი მელუამ და გორის კამერულმა გუნდმა ერთობლივი პროექტის ფარგლებში შექმნილი კომპოზიციები შეასრულეს. ამ კოლექტივმა ნამდვილად მიიპყრო ყურადღება როგორც ევროპული, ისე მსოფლიო საპროდიუსერო ცენტრების და კომპანიების. მინდა მიუღლოცო მათ ეს წარმატება და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ამ პროფესიონალიზმის, საქმისადმი სიყვარულისთვის, საქმისადმი დამოკიდებულებისთვის. მიუღლოცო და წარმატებები უშორო მომავალში. სიტყვები არ მაქვს როგორ გახარებული ვარ და როგორ კმაყოფილი ვარ. მაყურებელი ისეთი თბილი იყო, ჩემი მუსიკა უფრო სიტყვებზე არის, წყნარი არის, ნაზი არის და ძალიან კმაყოფილი ვარ როგორ გულგახსნელად მომისმინეს და მოვისმინეს ჩვენ პროექტზე. სახში რო ხარ სხვანაირად ნერვიულობ, მე პირადად ძალიან ნერვიულობდი და მაგრამ ზუსტად ეს ნერვიულობა მიბიძგებდა რომ ერთი სული მქონდა როდის დაიწყებოდა კონცერტი რომ ჩვენი ეს ამხელე ნაშრომი თბილისელი მაყურებლისთვისაც გაგვეზიარებინა და ძალიან ბედნიერი ვარ აი დამუხტული ვარ სულ ყველა ძალიან დადებითად.